ახალციხისციხისი ნაღმდე ყოფილმა თანამშრომელმა სასამართლოში საქმე მოიგო. ჯუნანათენაძის არჩეული მოსამართლე გია ბერაიამ სრულად დააკმაყოფილა. პროცესი დღეს 18 თებერვალს გაიმართა. მოსარჩელე მხარე გათავისუფლების შესახებ ახალციხისციხის 216 ბრძანების ნაწილობრივ გაბათილებას, ჯუნანათენაძის თანამდებობაზე აღდგენას, განაცდური დღეების ანაზღაურებასა და ყოველგაცდენილ დღეზე ანაზღაურებელი თანხის 0.7% დამატებას ითხოვდა. დაცვის მხარის მტკიცებით საქართველოს შრომით კოდექსში შესული ცვლილებების შესაბამისად ჯუნანათენაძის შრომითი ხელშეკრულება უვადო სტატუსით სარგებლობდა, ამიტომ მისი გათავისუფლება უკანონო იყო. რაც შეეხება მოპასუხე მხარეს, როგორც ციხის იურისტმა ბარგნე გოგოლაძემ პროცესზე განმარტა, ჯუნანათენაძე მუზეუმში მუშაობდა, თუმცა ხელფა სიტყვიერი შეთანხმებისა და მათი კეთილინების საფუძველზე ახალციხის ციხე უხდიდა. დეკემბრის ბოლოს კი ჯუნანათენაძესა და მასთან ერთად კიდევ ერთ მეთვალყურეს ხელშეკრულება შეუწყდათ და ისინი სამსახურიდან გაათავისუფლეს. მოსამართლის კითხვაზე: ყველაფერ ამას აკეთებდით კანონის მიერი საფუძვლის გარეშე, საქმე ეხება სახელმწიფო ბიუჯეტს. ციხის ადმინისტრაცია მოპასუხა, რომ ეს მხოლოდ ციხის აკეთილდღეო და სამუშაო პროცესის უკეთ წარმართვისთვის ხდებოდა. მოსამართლის მიერ დღეს გამოტანილი განაჩენის გასაჩივრება ციხის ადმინისტრაცია უზენაეს სასამართლოში გეგმავს. ყოველ წელს არის და ყოველი თვის ბოლოს თითოეულ ჩვენთაგანს უნდა ეშინოდეს სამსახურის დაკარგვისა და მე მინდა, რომ არა აქ ახლა მნიშვნელობა, იცით რა, მე დავბრუნდებოდ თუ არა, მე მინდოდა ეს პროცესი მომხდარიყო, იმიტომ რომ ყოფილიყო ყველასთვის მაგალითი, რომ შენი უფლებებისთვის აუცილებლად უნდა იბრძოლოთ. მაშინ როდესაც დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის შრომითი ურთიერთობა გრძელდება 30 თვის და მეტი ხნის ვადით და ამავდროულად 2013 წლის 12 ივნისს შევიდა კანონში ცვლილება, სადაც არის მითითებული, რომ თუ 5 წელზე ნაკლები ვადით არის ურთიერთობა, შრომითი ხელშეკრულების ურთიერთობა თუ გრძელდება და ამავდროულად 2013 წლის 12 ივნისიდან, ანუ ცვლილების ამოქმედების შემდგომ გასულია 2 წელი, უკვე შრომითი ხელშეკრულება, მიუხედავად იმისა, რომ მიმდევრობით რამოდენიმე ჯერ ვადიანი ხელშეკრულება ტარდება, მაინც ჩაითვლება უვადო ხელშეკრულება. შრომის კოდექსში მითითებულია, რომ თუ არის იგივე შტატი, იგივე შტატზე უნდა აღდგეს, ან თუ არ არის, ტოლფასი სამუშაოთი უნდა უზრუნველყოს. მუზეუმის პრობლემებთან დაკავშირებით იყო შედგა სამუშაო შეხვედრა და იქ დაფიქსირდა მუზეუმის პოზიცია, რომ დაფარადო ყველა ხარჯს მუზეუმი, რომელსაც დღეს მდგომარეობით ახალციხისციხე უხდიდა და აქედან გამომდინარე ჩათვალა ციხის დირექტორმა, მოვალეობის შემსრულებელმა, რომ დამდგარიყო ეს შედეგი და გაეუქმებინათ ხელშეკრულება. მე რაღაცა ეჭვმება რომ სამართლიანი გადაწყვეტილება ყოფილიყო, აუცილებლად გავასაჩვენებ და შეგავლოდებით შედეგს.